ჩემები ჭმე თავი ჩამოიხჩო ძალიან ძიმი მდგომარეობით რა რომ გაჭირვებაში იყო იმიტომ რომ ჩამოვწერი მას მოიფდეს დედა ჩემს სიცოცხლეს აზრი აღარ ჰქონდა დამჭა პატარა გოგო რომ ესეც პრობლემები შექმნა იმის მე ბავშვი ფსიქიურა შემეშარა პირველ რაღაცა დავებათოს ბავშვი ბავშვთა სახლში მოხდება და ამის მეშინი გეფიცები ბალახსავ ჭამდით უკვე ინდონეზიის ვიყავ ჩივრები მოხაშავდი და ამათ ისე ვაჭმევდი აი ეს ისე შიმშილი გადავიტანე ერთი კვირის განმავლობაში ლუკმა პური არ ქონდა ნაჭამი კვირის კი წამევი და ისე დღეში ვიყავ ონკოლოგიურია და ნაღველა და ენენთა და ყველაფერი შეჭმულია უკვე ხერხემალზეა მისული დაბრუნა და დაკრულდა ნერვულობის ნიადაგზე მისი გაზრდილი იყო ჩემი შვილი შეშები არა მაქვს სიცივეში იხოცებით ლოგინი მე არა მაქვს არაფერი არა მაქვს აი გული თავანტყოფი ქალი გავხდი ასთმიანი მოეჯგუფი სინვალიდია მე რამდენს გაუძ ვერ გაუძდე წყალი ჩავამდი სახლში კრიშა არ მივარგა პოლი ამ სახლს არ აქვს კედლები დაბზარულია სახლი შეიცვალე თუ გადადით მაქვს სახლი და ბავშვის ტრაგედია აღარ გაახსენებ საწავიდე მე მეტი ამის გარდა მიბინა არა მაქვს ესეც თავზე მენგრევა და საწავიდე. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.